ღმერთმა დაგუცოთ. გავძლიეროთ სიყვარულში და წმენაში, რომელიც არის ჩვენი სულიერი ძალის, ჩვენთვის სულიერი ძალის მომცემი. წმენა ეს არის შეგრძნება ჭეშმარიტებისა, შეგრძნება მარადისობისა, შეგრძნება ღმერთის ყოველგან ყოფობისა. ეს არის განსაკუთრებული შინაგანი მეტაფიზიკური სიმტკიცე ადამიანის, შინაგანი მეტაფიზიკური მთლიანობის შეგრძნება სამყაროსთან. აი ეს მაოცებს ეს მთლიანობის შეგრძნება სამყაროში ადამიანის ყოფნისა. ზოგიერთი ესეთი შეგრძნება დაეუფლება ადამიანს გრძნობა ცოდნა ზებუნებრივი, რომელიც რაღაც მეტაფიზიკური კანონისკენ მიუთითებს, კანონისკენ ერთიანობისა ღმერთთან, ერთიანობისა ყოველ ქმნილთან. ჩვენ როგორც გვირგვინი ქმნილებისა კი ვართ, ადამიანი კი არის გვირგვინი ქმნილებისა და ხატება და მსგავსება, მაგრამ მასში ჩადებულია ეს საოცარი მიკროსამყარო, იგი როგორც შემოსაზღვრული ღმერთივით არის თითქოს და ღმერთი როგორც უსასრულო და შემოუსაზღვრელი ადამიანივით, ეს ანთროპომორფული შედარება რომ გავიაზროთ, თითქოს ღმერთი ესაც კოსმიური უსაზღვრო ადამიანია, ხოლო ადამიანი მიკროსამყარო, რომელიც თითქოს შემოსაზღვრული ანთროპოსია. რა თქმა უნდა სიმბოლურად. მაგრამ აი ესეთი ყოველთა ერთობა ყოველივეშია. ყოველივე არის ღმერთში და ღმერთი არის ყოველივეში. კანონი ერთობისა, აი წმენა იძლევა ამ შეგრძნებას ცოცხალი ერთიანობის კანონისა, ცოცხალი ერთიანობის შეგრძნებისა სამყაროსთან, ყოველივესთან. ადამიანის მართლაც როგორც ლოტოსი იზრდება ჭაობზე თუ დამდგარ წყალზე და როგორც წყლის ზედაპირზე იფუჩქნება, ასევე ადამიანის ამასოფლისგან აღებულია და ამასოფლიდან აღებული ამასოფლის ზედაპირზე, მაგრამ ამავე დროს ამასოფლში მყოფი იფუჩქნება და ყვავის და ხარობს. მისი ფესვები ზეცაშია, ხოლო ფოთლები და დოტები და ნაყოფი აქ უნდა გამოიღოს. ადამიანის ჯვარი განერგილია ამავე დროს მიწაზე, საპირისპიროდ ვთქვათ, მიწაზეა მისი ფესვები, მიწაზეა დანერგილი ადამიანის ჯვარი, მაგრამ ტოტები და ნაყოფი კი ზეცაში არის და ზეცაში უნდა გამოიღოს. ესეც შეიძლება გავიაზროთ საპირისპიროდ. ყოველივეში, ზევით რაც არის გავს, რაც არის ქვევით, ქვევით რაც არის გავს, მაგრამ არა იდენტურია იმისა, რაც არის ზევით. იმისაც რომ მართლაც ეს საოცარი მთლიანობა აღსრულდეს, აღსრულება მთლიანობისა, საოცარი კოსმიური ერთობისა, ღმერთი, ადამიანი და სამყარო. ადამიანი როგორც იარაღი, როგორც ინსტრუმენტი, როგორც განმაღმრთობელი ჯაჭვი მთელი სამყაროსი, შეიძლება ესეც აღვიქვათ. ადამიანის მართლაც გვირგვინია ქმნილებისა, რომელსაც ხატება მიეცა ღვთისა, რომ მან მსგავსებას მიაღწიოს ღვთის მადლით და მადლით ღმერთი გახდეს, მადლით უფალს მიემსგავსოს და ეს საოცარი ერთიანობის შეგრძნება მაოცებს და ამ ყველაფერს იძლევა მართლმადიდებლური სარწმუნოების ღვთივ გამოცხადებული სწავლება და დოქტრინა. ამისათვის რა თქმა უნდა ეს სათქმელად და ძალიან ძნელია, ამისათვის რომ ეს შეგრძნება იყოს და ეს ხორცშესხმული იყოს ყოველივე ეს უდიდესი შრომა, ლოცვა, ჰარმონიაში ყოველივეს მოყვანა არის საჭირო. ჰარმონიაში მოყვანა ჩვენი სულისა, სამშვილისა და სხეულისა ძალიან ძნელია. ჰარმონია ეს იგივე წონასწორობაა. წონასწორობის დროს ადამიანი უნდა მოწესრიგდეს. არ შეიძლება ქაოსში წონასწორობას ვერ მოახდენ. ყოველთვის ქაოსი მატულობს, ყოველთვის ენტროპია, ყოველთვის იზრდება. ყოველთვის ცდილობს თავის მაქსიმუმს მიაღწიოს. ამიტომ ყოველთვის საწინააღმდეგო მოწესრიგების, ღვთაებრივი მოწესრიგების საფრთხის ჯულის მომაწესრიგებელი ძალა მადლი არის საჭირო, რომ მოვწესრიგდეთ და წონასწორობაში მოვიდეთ. გავარჩიოთ მარჯვენა მარცხენისაგან, გავარჩიოთ სულიერი ხორციელისაგან და მატერიალურისაგან და არ ჩავარდეთ ბლაგ ტრივიალურ მატერიალიზმში. გავარჩიოთ ზეციური მიწიერისაგან და ღვთისა კეისრისაგან, კეთილი ბოროტისაგან. ზუსტად ამ გარჩევით, მათი პოლუსებში გადანაწილებით და მათი გონივრული ბრძნული შეერთებით ჩვენ სულიერ ცენტრში და სინთეზით მიიღწევა ეს წონასწორობა, რომელსაც ჯვარი ქვია ამავე დროს და ეს ჯვარია წონასწორობაც. და მინდა ეს გისურვოთ, მინდა ეს სიყვარული, ეს
სულიერი ჰარმონია უფალთან გქონოდეთ ყველას, რაც დიდი ლოცვით, დიდი შრომით, დიდი ნებისყოფით, დიდი ხშირი ზიარებით, აი როგორც კურთხევით, ხომ? და ბევრი საფრთხო სათნოებში გაძლიერებით მიიღწევა, რასაც ყველას გისურვებთ. მადლობთ ჩვენს იესო ქრისტეს სიყვარულისა და მამისა ზიარება სული საწმედის იყოს თქვენ ყოველთა თანა და ხვალ მშვიდობით მოდით და ვეზიაროთ ამ